მოგესალმებით TIAGE-ზე. ცნობილი მომღერალი ლოლა წერეთელი ამერიკაში საცხოვრებლად გადავიდა. აღნიშნული გადაწყვეტილების მიზეზებზე მომღერალმა ჟურნალ თბილისელებთან ისაუბრა. როგორც თავად ამბობს, რუსეთში მხოლოდ ღონისძიებების გამო ჩადის, თუმცა ახლა მისი სახლი ამერიკაშია. მომღერალი მწვანე ბარათის მოლოდინშია, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკა მისი სამუშაო ადგილებიდან საკმაოდ შორია. ლოლა ამბობს, რომ 18 საათიანი ფრენეც კი მისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. რუსეთში ცხოვრების და მუშაობის უფლება აქვს, თუმცა ამერიკაში მიზნად აქვს, რომ მოქალაქეობა მიიღოს. ყველაზე მეტად ამერიკული ცხოვრების სწრაფი ტემპი მომწონს. ზუსტად ეს არის ჩემთვის ზედგამოჭრილი, როგორც ყოველთვის ნიუ-იორკშიც ვიმუშავებ ახალ სიმღერებზე, თუმცა ისრაელშიც გავფრინდები, იქაც მეძახიან სიმღერისათვის. ყველგან დავდივარ, სადაც მეძახიან, ამბობს ლოლა წერეთელი თბილისელებთან ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.